예, 예, 예. 아까 오로 목절에? 예, 아웃치고. 예, 아웃치고. 예, 아이고. 20분이나 안맞을 가운데 있어요. 술 안 되니야. 그래서 말해요. 어떻게 할지 이게 그래서 그거를 아까 내가 쓰야 달치니. 삼아서 달치니. 我们去吧，你过来。啊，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 我们
ეს გახლავთ მუნიციპალური სპორტის სპორტსკოლა, სადაც ვარჯიშობენ ძიუდოისტები და ძალიან სასიამოვნოა, რომ ლენტეხში ესეთი მოვლილი და კარგი დარბაზია. მას გააჩნია შესაბამისი ინვენტარიც. ჩვენ ბავშვებს ჩამოუტევთ ის ინვენტარი, რომელიც მათ აკლდათ და მე ვფიქრობ მუნიციპალიტეტი გადაანაწილეს სათანადოდ ყველა სკოლაზე და იმ ბავშვებს და სკოლებს მიეწოდებათ ის სპორტული ინვენტარი, რომელიც წლის განმავლობაში მათ დაჭირდებათ. ამიტომ მომავალში ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის, რათა უინვენტაროთ, სპორტული ინვენტარის დარეშე არ დარჩეს არც ერთი ბავშვი საქართველოში. დღეს გვესტუმრა ბატონი მინისტრი ლევან კეფიანი, დიდი მადლობელი ვართ. მოგიტანა კიმანოები, სპორტული ინვენტარი, ბურთები, მუშაობთ, ვარჯიშობთ და ვცდილობთ, რომ აი საქართველოში კარგი ვაჟკაცები, კარგი სპორტსმენები გავზარდოთ და გვასახელოს, როგორც გვასახელებენ ჩვენი ბიჭები, ძიუდოში იქნებეს თუ სხვა სახეობაში. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტროს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს მაღალმთიან რეგიონების წახალისება და ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით ქვემო სვანეთში, კერძოდ ლენტეხში, სადაც საფუძველი ჩაეყარა ჩვენი მხარდაჭერით ლენტეხის ხეივანს და პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, რომელიც გულისხმობს სვანე მომავალს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამის ფარგლებში მსგავსი ინიციატივები მომავალს უნდა გაგრძელდეს და აუცილებლად ჩვენი მხარდაჭერა ექნება იმ ახალგაზრდებს, რომლებიც განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში აქტიურობენ. ბავშვთა და ახალგაზრდული განვითარების ფონდის დახმარებით განახორციელეთ პროექტი ლენტეხის ხეივანი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო ლენტეხში და მის გარშემო არსებული სკოლების ყველა მოსწავლემ. ამით ხელს უწყობთ ეკოლოგიურ მდგომარეობის განვითარებას და სხვა მრავალ პროექტს პირდებით. დიდი მადლობა ამისთვის ფონდს.